იცოდით, რომ ატოპიური დერმატიტის მკურნალობის პროცესში მისტის გამოყენება ბევრად უფრო ჰიგიენურია? გამარჯობა, მე მარიამ თორია ვარ და დღევანდელ ვიდეოში ბაბეს სოს მისტზე გესაუბრებით. ბრენდი გვთავაზობს დამამშვიდებელ სოს სპრეის, რომლის გამოყენებაც დამატებით გადანაწილების გარეშეა შესაძლებელი. იგი კანზე წარმოქმნის დამცავ ապკს, რომელიც კანს შემდგომი დაზიანებისგან იცავს. სპრეი უზრუნველყოფს მყისიერ კომფორტს დამამშვიდებელი აქტიური ინგრედიენტების ხარჯზე. მასში შემავალი პრე და პრობიოტიკები აღადგენენ კანის მიკრობიომის ბალანსს. ინკა ინჩის, ჩიასა და ცხიმოვანი მჟავეების კომბინაცია კი უბრუნვებს კანს ელასტიურობას, ამცირებს წყლის დაკარგვას და ეფექტურად ებრძვის სიმშრალისგან გამოწვეულ დისკომფორტს. გამოყენებისას შეისხურეთ დაზიანებულ უბანზე 20 სანტიმეტრის დაშორებით. არ საჭიროებს ხელით გადანაწილებას. მისი გამოყენება რეკომენდებულია 3 წლის ასაკიდან. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს.